საკეისრო კვეთა ისტორიულად დაინერგა როგორც სიცოცხლის გადამრჩენი ოპერაცია, თავდაპირველად ნაყოფის. უკვე მოგვიანებით ქირურგიული ტექნიკის განვითარებასთან ერთად დედის მხსნელიც. Თუ მე-19 საუკუნის მიწურულს ოპერაციული მშობიარობის წილი 1-დან 10%-ამდე გაიზარდა, მე-20 საუკუნის დამლევს უკვე 40%-ს მიაღწია და მას შემდეგ პერმანენტულად მატულობს. Am chrib gamonaklis art sakartvelos tsarmoadges, romelits sakeisro kvetebis sikhshiris mikhedvit samtsukharod motsinave pozitsieebs ikaveps. Qvela akidan gamomdinare shedegit. Aki tsnobilia rom sakeisro kvetis ganukhreli matebis paralelurat mtels msoplioshi imata rogorc perinataluri, ise septikuri da intratu postoperatsiuli gartulebebis raodenoba. Soret aghnishnut problemur sakitkhze mshjelobas miezqvat tbilisi chatarebuli mashtaburi saertashoriso shekhvetrats jamtelobis msoplio organizatsiis evropis regionis ushualo initsiativita da monatsileobit. Როგორც მოგეხსენებათ, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ სულ რამდენიმე თვის წინ გამოსცა რეკომენდაციები იმის შესახებ, თუ რა ინტერვენციები უნდა ჩატარდეს იმისათვის, რომ მოხდეს არასამედიცინო ჩვენებით საკეისრო კვეთების შემცირება. ეს რეკომენდაციები მოიცავს რამდენიმე მიმართულებას, შედის ასე ვთქვათ, რეკომენდაციები, რომლებიც მიმართული არის საზოგადოებისკენ, ანუ ზოგადად საგანმანათლებლო თვალსაზრისით, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ქალებმა სწორი ინფორმაცია მიიღონ საკეისრო კვეთებთან დაკავშირებით. მიმართული ასევე სამედიცინო პერსონალისკენ და პოლიტიკის განმახორციელებელი სტრუქტურებისადმი. დღეს საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის ყოფილი მოადგილე ნინო ბერძული სამეცნიერო კონფერენციის ერთ-ერთი მთავარი მასპინძელი გახლდათ. მასპინძელი არა თავისი ქართული წარმოშობის, არამედ მისი ამჟამინდელი სტატუსის გამოისობით. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონის სქესობრივი რეპროდუქციული დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის პროგრამის ხელმძღვანელი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსულ საპატიო სტუმრებს, დარგის საერთაშორისო ლიდერებს მასპინძლობს იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ განიხილონ არასასურველი, არასაჭირო, არასამედიცინო ჩვენებით საკეისრო კვეთების შემცირების გზები და შესაძლებლობები. ეს როჯერ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ევროპის რეგიონალური პირველი გასვლითი, ამ თემასთან დაკავშირებით პირველი გასვლითი რეგიონალური შეხვედრა ხდება და ხდება თბილისში საქართველოს, ეს მისასალმებელია. ალბათ ნინო ბერძული, ვინც არის ევროპის რეგიონალური ჯანდაცვის საორგანიზაციო მიმართულების ან დედთა ბავშვთა მიმართულების ხელმძღვანელი თვითონ არის ჩამოსული. აქ არის ძალიან ბევრი ქვეყნებიდან, ევროპის აღმოსავლეთი და ევროპის ქვეყნებიდან ჩამოსული ჩვენი კოლეგები. მინდა აღნიშნო, რომ საკეისრო კვეთები მომატებული არის მთელ მსოფლიოში, თითქმის ყველა რეგიონში არის. ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, მატება და ყველაზე დიდი მაჩვენებელი საკეისრო კვეთის აღინიშნება ლათინურ ამერიკის რეგიონში, ჩრდილოეთ ამერიკის რეგიონში, ევროპის რეგიონია, რომელიც ასე ვთქვათ, რომლის ნაწილიც არის საქართველო, ასევე მატება არის თითქმის ყველა ქვეყანაში ევროპის რეგიონის. საქართველოშიც რა თქმა უნდა აღინიშნება საკეისრო კვეთების მატება და ეს ტენდენცია, ტრენდი არის შესაბამისი ყველა იმ ქვეყნის ევროპის რეგიონში, სადაც ასევე აღინიშნება საკეისრო კვეთების მატება. ამიტომ შესაბამისად ის რეკომენდაციები, რომლებიც დღეს არსებობს და არის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ მოწოდებული, გაზიარება მოხდება დღეს სწორედ ამ შეხვედრის განმავლობაში და იქნება განხილული ის ღონისძიებები, რომლებიც თითოეული ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი იქნება, რომ დაინერგოს არასაჭირო, არასამედიცინო ჩვენებით საკეისრო კვეთების შემცირება. ბოლო 40-45 წლის განმავლობაში პრობლემას წარმოადგენს საკეისრო კვეთების სიხშირე. თუმცა ყველა ქვეყანაში თანაბარი მდგომარეობა არ არის. ანუ ზოგან თუ ძალიან მაღალია სიხშირე და გჭირდება ჩარევები, რომ შემცირდეს, ზოგიერთ ქვეყანაში პირიქით არასაკმარისია საკეისრო კვეთების სიხშირე და უნდა გაიზარდოს. საქართველოს არ წარმოადგენს გამონაკლის ევროპული ქვეყნების და ჩვენი მეზობელი ქვეყნების შორის და სამწუხაროდ საკეისრო კვეთების ოდენობა საკმაოდ მაღალია. ბოლო წლების განმავლობაში დაახლოებით 46%-ით გაიზარდა საკეისრო კვეთის მაჩვენებელი. დღესდღეობით საერთაშორისო მონაცემებით ის შეადგენს 41.4%-ს, რაც მართლაც არ არის სასურველი და ჩვენი პოლიტიკა მიმართულია იქეთკენ, რომ თავიდან ავიცილოთ ყველა არა აუცილებელი და არასაჭირო საკეისრო კვეთა. ზოგადად საკეისრო კვეთა საჭირო ინტერვენცია არის, ის აუმჯობესებს გამოსავალს, თუმცა არაჩვენების მიხედვით ის გარკვეულ რისკებთან არის დაკავშირებული. საქართველომ მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია ამ მხრივ, მაგრამ ცვლილებები კიდევ არის საჭირო და დღეს ეს
დიდი საშუალება მოგვეცემა, რომ სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილება გაუზიაროთ ერთმანეთს. ახლა კი მოკლედ იმის შესახებ, თუ რა გავლენას ახდენს საკეისრო კვეთა როგორც დედის, ისე ახალშობილის ჯანმრთელობაზე და რა რისკები ახლავს თან ამ ერთი შეხედვით უწყინარ ოპერაციულ ჩარევას. რაც შეეხება თვითონ საკეისრო კვეთის გავლენას დედისა და ახალშობილის ჯანმრთელობაზე, რა თქმა უნდა, როგორც ნებისმიერი ინტერვენცია და ნებისმიერი ქირურგიული ჩარევა ის დაკავშირებულია გარკვეულ რისკებთან, როგორც დედისთვის, ასევე ახალშობილისათვის. შესაბამისად, ამ რისკების თავიდან ასაცილებლად მნიშვნელოვანია, რომ საკეისრო კვეთა ჩატარდეს მხოლოდ სამედიცინო ჩვენებით. ახალი ინფორმაციის მიხედვით, იმუნურ სისტემაზე შეიძლება საკეისრო კვეთას გავლენა ჰქონდეს 20-30 წლის შემდეგ. შესაბამისად, ქალს უნდა აუხსნათ, რომ შეიძლება ასეთი რაღაც მოხდეს. ანუ ექიმსა და პაციენტ შორის კომუნიკაცია არის უმთავრესი ინსტრუმენტი იმისთვის, რომ დავარეგულიროთ საკეისრო კვეთების სიხშირე. ეს კი დაგვერწმუნეთ, მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ პრობლემებისა, რომელთა მიზეზით შეიძლება საკეისრო კვეთა გახდეს. რაც შეეხება ამ მიმართებით ქართულ რეალობას, მნიშვნელოვანი პროგრესი საკეისრო კვეთების სიხშირის შემცირების შესაბამისად კი დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის გაუმჯობესების კუთხით სამშობიერო სახლების არჩევითმა კონტრაქტირებამ განაპირობა, რომელიც ქვეყანაში 2 წლის წინ დაინერგა. ეს წესები პრინციპში იყო ორი ჯგუფის, ერთი იყო მშობიერეთა მინიმალური რაოდენობა, რადგანაც თუ ცოტა არის ეს რაოდენობა ხარისხი პირიქით სამეცნიერო პერსონალის ქვეითდება, ხოლო მეორე იყო საკეისრო კვეთების პროცენტის გარკვეული ზღვარი, რომლის ზევითაც მათ არ უნდა გაეკეთებიათ, რაც აპრიორ ნიშნავს, რომ არასწორად, არაჩვენების მიხედვით აკეთებდა. აი ამ შეზღუდვების დაწესებამ უკვე მოქცა შედეგი, რომ 2017 წელს ყველაზე დაბალი იყო მთელს ისტორიაში დედათა და ბავშვთა სიკვდილიანობა. ეს ცვლილებები არის უფრო გასაფართოებელი და უფრო დიდი მასშტაბით განსახორციელებელი. აღსანიშნავია, რომ ფიზიოლოგიურ მშობიარობაზე უარის თქმა გასული საუკუნის ბოლოს აღიარებული იქნა ქალისა და ბავშვის კონსტიტუციურ უფლებად. სწორედ ასე დაკანონდა საკეისრო კვეთის ჩატარება ქალის მოთხოვნის საფუძველზე. უფლებრივი და ჯანდაცვის სფეროების კვეთის წერტილები მოცემულ შემთხვევაში საკმაოდ არაერთგვაროვნად აისახა როგორც სტასრული, ისე ახალშობილი პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. ჩვენი კანონმდებლობა ძალიან ფართოდ ხსნის კარებს საკეისრო კვეთის ხელმისაწვდომობის მიმართულებით. ანუ ქალს აქვს არჩევანის უფლება, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ არასწორად იქნას აღქმული კანონმდებლობით მიერ მინიჭებული უფლება და როგორც დღევანდელ შეხვედრაში არაერთი გამომსვლელის მიერ იქნა აღნიშნული, ჯანმოს დევიზი არ წარმოადგენს გარკვეულ კონკრეტულ ციფრებამდე მისვლას თითოეულ ქვეყანაში საკეისრო კვეთის მაჩვენებლის თვალსაზრისით, არამედ იმას, რომ ნებისმიერ ქალს, ვისაც ჭეშმარიტად სჭირდება საკეისრო კვეთა, ვისაც აქვს ამის ჩვენება, უნდა ქონდეს ხელმისაწვდომობა საკეისრო კვეთის ოპერაციაზე. სხვადასხვა ქვეყნის სპეციალისტების გამოცდილების ურთიერთგაზიარება, ევროპის რეგიონის მეან გინეკოლოგთა მასშტაბური შეხვედრა და რაც ყველაზე მთავარია, კონკრეტული რეკომენდაციები, უკვე აპრობირებული მეთოდები სამედიცინო ჩვენების გარეშე საკეისრო კვეთების რაოდენობის შესამცირებლად. ასეთი გახლდათ დღევანდელი შეხვედრა. პირველ რიგში ალბათ ნაშოთვალოთ მენტალობა ჩვენ მოსახლეობაში, ყველა ქვეყანაში, ეს არტო საქართველოს პრობლემა არ არის, მსოფლიო პრობლემა დადგა და დავიწყოთ ამაზე მუშაობა ერთობრივად, ერთნაირი ხედვით, რომელსაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია უკვე გამოსცემს ჩვენ შეხვედრის მერე უკვე სპეციალურ გარდა, თუმცა მე და ხაზი გავუსვა, რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ ეხლა უკვე გავუსვა, რომ სურვილი საკეისრო კვეთების შემცირებასთან როგორ უნდა მოვიქცეთ, როგორ უნდა გავაკეთოთ. ჩვენ არ ვლაპარაკობთ, როცა არის ჩვენება კლინიკური, როცა აუცილებლად არის გასაკეთებელი, აქ არის ლაპარაკი სურვილზე. აი სურვილ ზე ბევრი საკითხია. პროფესიონალებთან სამუშაოთ, ჩვენს მოსახლეობასთან, ჩვენ ქალბატონებთან. არსებობს რამდენიმე მიზეზი, რის გამოც შეიძლება ქალმა აირჩიოს საკეისრო კვეთა. ხშირად გონიათ, რომ ეს არის უფრო მარტივი და სწრაფი ჩარევა. ზოგჯერ ექიმსაც შეიძლება ქონდეს დაინტერესება. მაგალითად, იტალიაში კერძო პაციენტები ყავთ ხოლმე, რომლებიც მეტს იხდიან საკეისრო კვეთაში. ამიტომ შეიძლება ამ შემთხვევაში იყოს ფინანსური მოტივაცია. მთავარი გზა, რითაც ცდილობთ დავარეგულიროთ საკეისრო კვეთების სიხშირე, ეს არის კომუნიკაცია პაციენტებთან და მათი სრული ინფორმირება იმ შესაძლო გართულებების შესახებ, რაც შეიძლება მოყვეს საკეისრო კვეთას. მაგრამ მნიშვნელოვანია ასევე, რომ მხოლოდ სტატისტიკისთვის კი არ უნდა შევამციროთ საკეისრო კვეთის სიხშირე. უნდა ვიცოდეთ, საკეისრო კვეთა როდის არის საჭირო და როდის არ არის საჭირო.
ჩვენ ერთობლივად როგორც პაციენტებს, ასევე სამედიცინო პერსონალს გვაქვს ერთი მიზანი. ცნობიერება უნდა ამაღლდეს როგორც სამედიცინო პერსონალის, ასევე ადამიანების და მათ უნდა გააცნობიერონ, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკეისრო კვეთა ეს არის აპრობირებული სიცოცხლის გადამრჩენი ბევრ შემთხვევაში ოპერაცია, მას თავისი გართულებები გააჩნია და თავისი არასასურველი გავლენა ადამიანის ჯანმრთელობაზე, როგორც დედის, ასევე ბავშვის მხრივ. არა მხოლოდ მიმდინარე შემთხვევის დროს, არამედ მომავალი ორსულობის დროსაც. ამდენად ჩვენი მიზანი არის დავიყვანოთ ჩვენი საკეისრო კვეთის მაჩვენებელი ოპტიმალურ მაჩვენებლამდე. ეს იმას ნიშნავს, რომ საკეისრო კვეთები გაკეთდეს მაშინ, როდესაც ის აუცილებლად ესაჭიროება ქალს. კლინიცისტისა და პაციენტის ურთიერთობა მნიშვნელოვანია მედიცინის ნებისმიერ საკითხში, განსაკუთრებით როდესაც საქმე ეხება ისეთ მნიშვნელოვან არჩევანს, როგორიც საკეისრო კვეთა გახლავთ. კლინიცისტმა პაციენტს უნდა მიაწოდოს ზუსტად შერჩეული, გაფილტრული, მტკიცებულებებზე დაფუძნებული ინფორმაცია. მხოლოდ ასეთ შემთხვევაში მიიღებს პაციენტი სწორ გადაწყვეტილებას. პრიორიტეტები იქნება, პირდაპირ გეტყვით, ეს იქნება ჩვენ კოლეგებთან ურთიერთობა, მასობრივად ინფორმაციების მიწოდება მთელი ორსულობის განმავლობაში, როგორც ორსულთან, ასევე აუცილებლად ოჯახთან, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილებაც რომ მოხდეს და მენტალობის ცვლილება აუცილებელია, რომ ნელ-ნელა მოხდეს ამის ცვლილება. და ბოლოს, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საკეისრო კვეთა უაღრესად საჭირო და მნიშვნელოვანი ინტერვენციაა, რომელიც საგრძნობლად აუმჯობესებს გამოსავალს მხოლოდ მაშინ, როცა ის მკაცრი სამედიცინო ჩვენებით ტარდება. ყველა სხვა შემთხვევაში საკეისრო კვეთა მხოლოდ ყოვლად გაუმართლებელი რისკების მთელი ნაკრებია, როგორც დედის, ისე ახალშობილისთვის.